ეს ქალბატონი გაათავისუფლეს. შვილი და მაგას აჩილებს მოვიდა გადაიცი. პოლიცი წადმუშავობს. ა, ვიცი, დასწავებაზე ვიცი. აი, მადლობა. ა, ვიცი, ჩვენ შეგხვით მოვიდა, ცოტა უკვე გამოვიდა ხეცას. აი, მადლობა. და რა ცხოვრდა ხო? აბა. სამსახურიდან დაითხოვეს და თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? მე ის ინფორმაცია მაქვს, რომ დასამოყოფილა და გამოუშვია სამსახურიდან. დაყოფილა? ასო. ამისშვილი ხო? დასუფთავების სამსახურში. დასუფთავების სამსახურში. და ვინ არის დასუფთავების სამსახურში? რო შეგვახვედროთ ხო არ შეგვიძლია. დასუფთავების სამსახურში ოფიცია ყოფილი ტროლეიბუსების გარაჟში. ნუ კრესტი. ხო გამგეობისგან ფინანსდება. კი. აქ რო შეგვახვედროთ ვინმე? აქვინ უნდა შეგახვედროთ. აი დასუფთავების სამსახურში, ეკონომიკის სამსახურში. ახლა ეკონომიკის სამსახურის პროცესი ახლა გასულია, იმ წუთში გავიდა. დაინახა რა ცდებოდა? ის იმ წუთში გავიდა დაინახავდა. არა, ის რომ გასვიდა, მე რომ მოვიდა ესა და უცდი და იმას. მაგრამ რო და რა წინ დამხალვარს არ ამბობდა, ახლა ჩვენ რომ გავეცა უბრალოდ და რა ჭირდა თვითონ არ ვიცი, შვილი გაუშვა. არა, არა, ახლა თვითონ დაემართა ახლა. ცუდად გახდა რა, ჩაულებრივი იყო და ცუდად გახდა. ნაოპერაციები ქარია. ეს ოპერაცია. ხელმოსა, ოპერაციები კეთება.